სანამდე მე ობიექტზე მუშაობდი, ეს ნაომარი პოლიკლინიკა ლიზამ დაინახა და გაგუჩნდა სურვილი დაგვეთვალიერებია და სხვათა შორის გვითხრეს, რომ ძალიან ცუდი მდგომარეობაა, თუმცა გარედან ვიზუალობას რასაც უყურებ, თუ ესეთი დამხვდა, შიგნით ნამდვილად შოკში დავრჩები. Ну, დავიწყოთ იქედან, რომ პოლიკლინიკაში, სადაც დეზინფექციის დესინსექციის მოთხოვნები ძალიან მაღალია, აი ასეთი ბურსაჭერი ნამდვილად სირცხვილია და არ უნდა იყოს. ეს არის სავიზიტო ბარათი ამ პოლიკლინიკის. აი ბუზებსაც კი ვერ იწყებს. Ამ მდგომარეობა პოლიკლინიკაში ვნახოთ. გამარჯობათ. გამარჯობა. გადაცემა სახალხო კონტროლი. ბუდის გარემონტი და ბოლოს პოლიკლინიკა. მე პასუხად გაგცემ, ჩვენი კი ბატონო, დირექციაში ჯერჯერობით არავინ არ არის. მაშინ თქვენთან რადგან ახახართ, თქვენის შემოვიხედავთ. ეს არის დიახ ლაბორატორია. Ну, ლაბორატორიაში ხარ, რასაც უყურებ, შიგნით არ შევალთ, იმიტომ რომ მაინც ქუჩიდან შემესულები ვართ, თუ ისე თუ ასე და აქსისობთავე უნდა იყოს. Და უყურებ, რომ პირველი ის მესი ამოვნა, რომ სამედიცინო ნარჩენების სამართავი უსაფრთხოების ყუთი არის ნამდვილად. საერთო მდგომარეობაც ნორმალურია. ოღონ მითხარით წყალისა და გაქვთ. აი, კარგი. შეიძლება ნახო. გამოყოფილი, კი ბატონო. ანუ ძირითადად აი ეს სუფთა ისინია უკვე დარეცხილები. აი ხა მაშინ მითხარით როგორც აი ექიმ ლაბორანტი. ფარდა ხო არ იმიტომ ის დამაგროვებელი. ეს ხო არის აი და სუფთავებული ინვენტარი რომელიც რეაქტივების და ყველაფერი გიდევთ ამიხსენით. ამ ოთახში ვარ ახალგადმოსული ისიტვის. და მაქვს შეკვეთილი, აქ უნდა გამიკეთდეს თარო. სადაც კი ბატონო, იმედი მაქვს, რომ მეორე მოსვლაზე უკვე თარო დამხვდება. ძალიან დიდი იმედი მაქვს. კარგით, კარგით. კი ბატონო, გამარჯობათ. ისე აქ საერთოდ არაფერი არ დაგხვდება, იმიტომ რომ უკვე მშენებლობა გაწყებული, სადაც თლიანად გადავართ. გილოცავთ, იმიტომ რომ ეს ამას რასაც უყურებ, შოკში ვარ, მაღაზიაში ვარ. თქვენ რომ მომბზანებული ყავით დაახლოებით 2 თვის წინ, მე დავინიშნე 6 თვეა. რომ მომბზანებული ყავით უბრალოდ 6 თვის წინ, შოკში არ იქნებოდით. უკვე შეიძლება თქვენი 40-ის გასული ყოფილიყო. ანუ გარდაცვლილი ვიქნებოდი? აუცილებლად კი. კი ბატონო, აქ რასაც ხედავთ, ყველაფერი გაკეთებული არის დაახლოებით 4 თვეა. 4 თვეა. 4 თვეა. ანუ ჩვენ უკვე დავიწყეთ ამის რეფორმირება. ეს არის აფხაზეთის თავრობის ბალანსზე არსებული პოლიკლინიკა. ანუ დევნილთა პოლიკლინიკა. დევნილთა პოლიკლინიკა არის, რომელიც არის ყველაზე ისე ვთქვათ, შეუძლოდ გამოცხადებული პოლიკლინიკა. დავიწყეთ ცვლილებები დაახლოებით 6 თვის წინ, 6 თვის წინ დავინიშნე. აქ რასაც ხედავთ, დაწყებული კედლით დამთავრებული ჭერით ახალი გაკეთებულია, დაწყებული ლაბორატორია, აბსოლუტურად ყველაფერი და ძირითადად აქ პაციენტებს არ ვიღებთ, გვაქვს მეორე ადგილი ახალ რაიონში, სადაც ახლა მიდის რემონტი და დაახლოებით თვე ნახევარში ჰეპატიტები თვე ნახევარში მობზანდი. პირველი რაც შემოვედი და შოკში ჩამაგდო. ფასად. არა. ფასადს თავი დავანებოთ. კი ბატონო, და ბუზები საჭარი. რა თქმა უნდა, კი ბატონო, მაგასაც მოგახსენებთ. თქვენ იმყოფებით ქალაქ ფოთში. ის რაიონი, სადაც ახლა იმყოფებით, დამიჯერეთ. არა მარტო აქ, ახლა რო გაიაროთ, გარეთაც შეიძლება შეგხვდებით ბუზების საჭერები. ეს არის ქალაქი ფოთი. ეს მხარე არსებობს, აი ეს მხარე, ეს მხარე, სადაც ახლა იმყოფებით, არის ერთ-ერთი ყველაზე ჭაობიანი. ირგვლივ არის მხოლოდ ტერმინალი, პორტი და ჭაობი. რა შეეხება ჰიგიენას, ამ კუთხით შეგვიძლია ვნახოთ სხვათა შორის ოთახების რემონტიც კი ახალი დაწყებული გვაქვს, შეგვიძლია დავიწყოთ ყველა ოთახიდან. დავიწყოთ. და გამოვიდეთ. კარგი. მარტო კრასკების რაოდენობაზე შეგვიძლიათ ნახოთ, რომ რემონტი ახალი არის. ხო, მაგრამ ეს რო დაკეტოთ, არ გიძახეთ. ეს დაკეტილია მუდმივად, უბრალოდ აქ როცა თქვა. ჩემთვის გაიღო. არა, თქვენთვის არ გაგებულ. კაბინეტი გაიღო, საკმაოდ ესეთ სასიამოვნოთ არის კაბინეტი მოწყობილი. ნახეთ. სიმწირიდან გამომდინარე და იმ ტემპის რეფორმირებიდან რომელიც დავიწყე, აი ეს ყველაფერი არის ჩემი ხელით გაკეთებული და იმ ბიჭის რომელიც ახლა იქაა. სხვათა შორის ეს ჩემი ხელის ანაბეჭდებია და იმ ადამიანების ინიციალები. საკმაოდ ამბიციური ბრძანდებით, ანუ ხელის ანაბეჭდებით დატოვეთ, ხო? აა, ხელის ანაბეჭდი კი არ დავტოვე, უბრალოდ არ ვიცოდი როგორ გამეწმინდა და ლამაზად გავაკეთე. Ну, ყოველ შემთხვევაში, აქ ყველანაირი ცდელობაა გაკეთებული იმისთვის, რომ პატარებმა საკმაოდ კომფორტულად იგრძნენ თავი. ეს არის მომდენო ოთახი, რომელიც ასევე ჯერ აქ მუშაობა არ არის დაწყებული. ეს არის ესე ვთქვა, მასაჟისტის მოთხოვნით უნდა მოვაწყოთ, მაგრამ ეს ოთახი გაკეთებული ჯერ არ არის. ეს ყველაფერი უნდა გაკეთდეს. სანამ მე დავინიშნებოდი,
იყო მნიშვნელოვანი რაღაც ტიპის პრობლემები. Ну, წმინდა ფინანსური. Რომელიც, ну, прокуратураშიც არის საქმე, ყოფილ დირექტორზე, იქ ვთქვათ ყოფილ ბუღალტერზე, ესე შემდეგ, ასე რომ ის რაც ჩვენ ჩავიბარეთ 6 თვის წინ. Მე გახლავართ ექიმი, თვალის ქირურგი, ასევე სხვა კლინიკაშიც მუშაობ, აქ დავინიშნე 6 თვის წინ. ჩემთვის როგორც ექიმისთვის, ჩემთვის როგორც ხელმძღვანელისთვის, როგორც ადამიანისთვის შეურაცხყოფელი, როგორც ხელმძღვანელისთვის, ესე ვთქვათ, ძალიან სამუშაოდა როგორც ექიმისთვის, ცოტა ძალიან მიუღებელი იყო ის ყველაფერი რაც ხდებოდა, მაგრამ ჩვენ ვცდილობთ. ხო, შეძლებს და გვარად უყურებ, რომ ძალიან ბევრი რამე არის. სიმართლე გითხათ, უარეს ველოდებოდი, რაც გარეთ ნახე. მე კიდევ სიმართლეს გეუბნებით, მობრძანებულიყავით 6 თვის წინ და დამიჯერეთ. მაშინ იმას ნახავდით? მე არ ვიცოდი და როგორ არ მოვედი. კი ბატონო. უამრავია, მაგალითად, აქ მეორე და რემონტი გასაკეთებელი, იმიტომ რომ ზედიდან წყალი ჩამოდის. მოკლედ, პრობლემები არის უამრავი. უყურებ, რომ წყალი აშკარა ჩამოდის. თუკი თქვენი გადაცემის შემდეგ, სრულიად შემთხვევით, 2-3 კეთილი ადამიანი გამოჩნდება, რომელიც თვითონ განკარგავს ჩვენ თანხასთან არ გვინდა შეხება, რომელიც რამე ტიპის დახმარებას გაგვიწევს, თუნდაც რემონტის ან ესე ვთქვათ, ტექნიკის, ჩვენ მხოლოდ მოხარულები ვიყავით. მივმართავ აი ამ წარმატებულ ბიზნესმენებს, რომლებიც დღეს სხვადასხვა ქვეყნებში მოღვაწეობენ და არიან აფხაზეთიდან დევნილები, არ მიყვარს ეგ სიტყვა. ძალიან არ მიყვარს, მაგრამ ნუ დევნილთა პოლიკლინიკა ასე ქვია და დღეს მე ეს სიტყვა უნდა გამოვიყენო. ძალიან აი ჩემი პირადი თხოვნა იქნება. თურმე ტიპის დახმარება შეგიძლიათ თქვენი მოქალაქეებისთვის, იმ ადამიანებისთვის, ისედაც რომლებიც არიან გარკვეულ პირობებში, არ არიან აი ბოლომდე ფეხზე დამდგარი, ესე რომ ვთქვათ, აი თქვენსავით, გთხოვთ გულთან მიიტანეთ მათი პრობლემები და თუ რამე შეგიძლიათ დაუდგეთ ერთმანეთს, გვერდით დაუცილებლად გაითვალისწინეთ. აქ არ არის თანხობრივ დახმარებაზე საუბარი. მე არ მოგიწოდებთ თანხობრივ დახმარებაზე. მე მოგიწოდებთ ის აპარატი იქნება, რომელიც ჭირდება მოსახლეობას თუ ის ელემენტარული ინვენტარი, ამაშიც მაინც რომ მიიღოთ მონაწილეობა. მე პირადად ძალიან დიდ მადლობას გიხდით წინასწარ ამისთვის, იმიტომ რომ ვიცი რომ აუცილებლად ვინმე გამოჩნდება. ჩვენ ხოლმე ვიმედოვნებთ ამას. კარგით, გავაგზავნოთ მას, შველი წერტილი მაჩვენეთ. ხელსახოცი გჭირდებათ აუცილებლად და აი კიდე ერთი პრობლემა არა აქ, ერთი წუთი თუ შეიძლება თუ არ შეწოხდებით. აი ესაპონი აქ არის მეუღლე. სიამოვნებით გაგასაურებთ მას, ვინც არის ჰიგიენაზე პასუხისმგებელი. კი, იმიტომ რომ ეს არის აი ესაპონი აქ არის სირცხველი. აქ არის ხელსაბანი. შეიძლება აქ დაგხვდეს რამე ისეთ. სადაც ხელსაბანი გქონდა, თუმცა აქ ჩვენ რემონტი ჯერ არ გავკეთებია. აქ ძირითადად მომსახურე პერსონალი ექიმების ძირითადად შემოდის რა ვიცი, ხან დამოაგებელი, არა, პაციენტს აქ კონტაქტი არ აქვს. Ну, აქაც იგივე სიტუაცია, თუმცა ხელსაბანთან დგას თხევადი საპონი, ეს უკვე კარგია, ну, ის დამატებით არის, მაგრამ არ არის ძირითადად გამოყენებული, ეთქობა ამით იბანენ. თბილი წყალი თუ გაქვთ? თბილი წყალიც გაქვთ. გაურემონტებელი და თქვენ თვითონ იცით, რომ გასარემონტებელია, ხა მე აქ კომენტარებს და ხტუნვას არ დავიწყებ. თქვენ თვითონ იცით გადასარევად რა არის გასაკეთებელი, პრინციპში ყველაფერს უყურებთ აბსოლუტურად. ხო, ბატონი მანანა, ხო? მოგესალმებით. Ну, იმედია რომ მეორე ობიექტზე გათფობა იქნება და ჩვენი ექიმები არ გაიყინებიან, იმიტომ რომ მithumetes ოჯახის ექიმი ძალიან დატვირთულია და პრინციპში ამ პანდემიიდან გამომდინარე სამედიცინო პერსონალს განსაკუთრებულად დიდ პატივს უწევ, იმიტომ რომ საგმირო საქმეები აკეთებს, თავდაუზოგავად და ნამდვილად გათფობის ღირსი არიან. აქ ფიზიკურად შეუძლებელია ვინაიდან თვენახევარში გადადიან, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში აი შეძლებს და გვარად, ნუ ამ ფანჯრებს რო უყურებს, საერთოდ გვიჟდებით, საერთოდ აი ძალიან ცუდი მდგომარეობაა ფანჯრებთან დაკავშირებით, გარე ფასადი მართლა ძალიან კოშმარული გაქვთ. მე პრინციპში შევეცადე მეჩვენებინა გარედან, ნუ ძალიან სარემონტო, გარედან რემონტის გაკეთებას აზრი არანაირად არ აქვს, იმიტომ რომ ბატონმა ლაშამ გვითხრა ჩვენ რომ სულ რაღაც თვენახევარში გადადიან და ამ შენობას ტოვებენ. ესეც არის, იმიტომ რომ დროებითი კომფორტი მაინც შეექმნათ პაციენტებისთვის და სულ მალე გადავლენ ახალ კლინიკაში, სადაც დაპატიჟებულები ვართ და სახალხო კონტროლი დაუპატიჟებლადაც დადის და მithumetes, როდესაც დაპატიჟებენ და კარგს გვაჩვენებენ, აუცილებლად ამასაც გაჩვენებთ.